ამდე მიხეილ სააკაშვილის მიმართ ორი გამამტყუნებელი განაჩენი უკვე არსებობს ორზე კი სასამართლო ჯერ არ დასრულებულა საქმეები, რაზეც ყოფილ პრეზიდენტზე დავებიან წლების განმავლობაში რეზონანსული იყო და საზოგადოებისთვის ბევრი რამ უკვე დიდი ხანია ცნობილია. რა იცი საერთაშორისო თანამეგობრობამ? აქამდე გაკეთებული განცხადებები დასავლელი პარტნიორები ფრთხილი შეფასებით გამოირჩევენ და ძირითადად მხოლოდ მართვსაჯულების საკითხებზე აპელირებენ. თუმცა არის რამდენიმე ადამიანი, რომელიც სასამართლოსა და მტკიცებულებების გარეშე სააკაშვილის პატიმრობის პოლიტიკურად მოტივირებულ მხარეზე მიუთითებს. Მაგალითად, რაფაელ გლუკსმანი, დღეს უკვე ევროპარლამენტარი, რომელიც ქართული საზოგადოებისთვის უცნობი სულაც არ არის. Წლების განმავლობაში მიხეილ სააკაშვილის პირადი მრჩეველი იყო და იმ საქმეშიც ფიგურირებს, რომელზეც ბრალი ექს-პრეზიდენტს უკვე წაყენებული აქვს. Სააკაშვილის დამცველი ევროპარლამენტარის შესახებ მაკაპოლიძე გვიამბობს. No matter what you think about Saakashvili. Ara aks mishnoloba viras pikrops Saakashvilze. Tavari is aris rom sakartvelos martmsajuleba ar aris damoukidebeli da es aris politikuri sakme. Es Rafael Glucksmania, tiakh evroparlamentari da evropis politikuri dedakalakidan akhshpotebas vermalavs sakartveloshi mimdinare protsesebtan dakavshirebit. Upro konkretulad ki mshjavrdebuli da braldebuli Mikhail Saakashvilis samartlebrivis sakmis politikur motivebze tsukhs. Qopili პრეზიდენტის დანაშაულებრივი წარსულისაც არჩერა და საქართველოს თავისუფლების გზას მხოლოდ მიშას თავისუფლებაში ხედავს. თავისუფლება მიშას ნიშნავს თავისუფლება საქართველოს. როდესაც სააკაშვილმა 2012 წელს აღიარა დამარცხება არჩევნებში, მან უკვე იცოდა რა მოხდებოდა შემდეგ. ეს იყო ომი, რომელიც ივანიშვილმა, მასზე მიტმასნილმა თაღლითებმა და სხვა რეაქციულმა ძალებმა გამოუცხადეს სააკაშვილს. ეს სიტყვები ალბათ განსაკუთრებით შეურაცხმყოფელი 10000-ობით ადამიანისთვის იქნება, ვინც 2012 წელს მაშინდელ ხელისუფლებას მკაცრი უარი უთხრა და სახლში გაუშვა. ამ ყველაფრის ფონზე ალბათ ყველაზე საინტერესო ის არის, ვინ არის ევროპარლამენტარი რაფაელ გლუკსმანი და რა სენტიმენტები აქვს პატიმარ სააკაშვილთან. ყველაფერი 2005 წლიდან დაიწყო, როდესაც გლუკსმანი მიხეილ სააკაშვილის მრჩევლად დაინიშნა და მას შემდეგ 2012 წლამდე აქტიურად იყო ჩართული ქართულ პოლიტიკურ პროცესებში. ის იყო მიხეილ სააკაშვილის ერთ-ერთი ნდობით აღჭურვილი პირი. ქართული ოცნებისადმი, შესაბამისად ქართული ოცნებისადმი მისი განაწყენებაც გასაკვირი არ უნდა იყოს. ბიძინა ივანიშვილი და მისი გუნდი რომ არ უყვარდა, ამის დასტურია ისიც, რომ ჯერ კიდევ 2012 წელს გამოცემა ინდიპენდენტი ჟურნალის სიმაში არწმუნებდა, რომ ოცნების ლიდერი პრორუსი გახლდათ. თუმცა ამისთვის საკმარისი მტკიცებულება არ ჰქონდა და როგორც ჟურნალისტი შონ უოლკერი წერს, ძირითადად მისი ბრალდებები ვარაუდებს ეყრდნობოდა. მე ვერ გეტყვით ზუსტად რა ურთიერთობა აქვს ივანიშვილს კრემლის წარმომადგენლებთან, ამბობს გლუკსმანი, მაგრამ მას არასოდეს გაუკრიტიკებია რუსეთის საგარეო პოლიტიკა, რაც აშკარად მომგებიანია საქართველოსი ამომრჩევლების ხმების მოზიდვისთვის. ის რომ არ მუშაობდეს გარკვეული რუსული გეგმის მიხედვით, ფიქრობს გლუკსმანი, ის ამ კონიუნქტურის წინააღმდეგ არ წავიდოდა. და არ დაგავიწყდეთ ის ფაქტი, რომ მან თავისი ქონება ასე სწრაფად და კარგ ფასად გაყიდა. ამას რუსეთში ვერ გააკეთებთ, უკი კრემლთან კარგი ურთიერთობა არ გაქვს. ახლა ევროპარლამენტში დეზინფორმაციის წინააღმდეგ მებრძოლი კომიტეტის თავმჯდომარის სახელი წარსულში საქართველოში გახმაურებულ საქმეებსაც უკავშირდება. მაგალითად, მაშინ როცა ნაციონალური მოძრაობის მიერ მიტაცებული და მართული ტელეკომპანია იმედი ეთერში მოდელირებულ ქრონიკებს უშვებდა. რჩევა, რომ იმედი უფრო პროვოკაციული უნდა ყოფილიყო ტელევიზიის მაშინდელმა დირექტორმა, სწორედ გლუკსმანისგან მიიღო. მობილიზებულია ქართული არმია. პატიმარ სააკაშვილს ქართული მართლმსაჯულება არაერთ საქმეს ედავება, მათ შორის არის სახელმწიფო ბიუჯეტის გაფლანგვა, სასტუმროებში, რესტორნებსა და სხვადასხვა ქალაქებში ვოიაჟებისთვის დახარჯული არამიზნობრივი თანხის რაოდენობაც საკმაოდ სოლიდურია. ყოფილმა პრეზიდენტმა, როგორც დოკუმენტებიდან ვიგებთ, არც ერთგული მრჩევლისთვის დაიშურა პატივისცემა. გლუკსმანის მომსახურება ქვეყანას საკმაოდ ძვირი დაუჯდა. ევროპარლამენტის გამაყრუებელი სიჩუმის გარღვევის მცდელობა. გლუკსმანის გზავნილები ბრიუსელიდან ასე შეაფასა ექსპერტმა მამუკა არეშიძემ. თავადვე განმარტა ისიც, რომ სააკაშვილის დამცველის მცდელობა ქართულ საზოგადოებაში აღქმა გააჩინოს თითქოს. მიუკერძოებელი ევროპარლამენტი მიხეილ სააკაშვილს პოლიტპატიმრად მიიჩნევს უსუსურია. სიჩუმის გარღვევის მცდელობა, როგორც ჩანს, აქვთ. აი, ზუსტად გლუკსმანისნაირი დაგვარი დეპუტატები ცდილობენ ეს გამაყრუებელი სიჩუმე გაარღვიონ. იმიტაცია იმისა, რომ აი ევროკავშირი მხარს უჭერს. სინამდვილეში არის გამაყრუებელი სიჩუმე. შეულობის გარდა ეს იყო პირადი მეგობარი, ესეთი პოზიციონირება ხდებოდა.
და გარდა ამისა ჩართული იყო გარკვეულ სქემებში. მმართო პარტიაში გლუკსმანიც კარგად ახსოვთ და მისი კავშირებიც ყოფილ პრეზიდენტთან. ქართულ ოცნებას, როგორც თავად ამბობენ, მიუკერძოებელი ევროპარლამენტარის სტატუს ამოფარებული სააკაშვილის მოკავშირის გზავნილები არ უკვირთ. გარდა იმისა, რომ ეს გლუკსმანი იყო კონკრეტულ თანამდებობებზე მუშაობდა და ძალიან მაღალ ანაზღაურებას ღებულობდა იმ პერიოდის ხელისუფლებისგან, პირდაპირ უნდა ვთქვათ, რომ მაგალითად ერთ-ერთი ძალიან მაღალი თანამდებობის პირის მეუღლე იყო. შესაბამისად, ამ ფონზე რა თქმა უნდა გაუჭირდება შეუქმნას მოქალაქეებს განცდა, რომ ეს მიუკერძოებელი ადამიანია და მიუკერძოებლად დასკვნებს აკეთებს. შესაბამისად, ამ ფონზე ცდილობს, რომ რაღაცნაირად მოიფიქროს ისეთი არგუმენტები, რომელიც შექმნის ილუზიას და სიმულაციას იმისას, რომ თითქოს მიუკერძოებელია და ამიტომ, რა თქმა უნდა, ხაზს უსვამს, რომ ის არის ევროპარლამენტარი, თუმცა მიკერძოებული ევროპარლამენტარი. ბატონ რაფაელს ურჩევდი ერთ რამეს, როდესაც თავის განცხადებაში გულანთებით გვერდში დგომას უცხადებს იმ ადამიანებს, ვინც ითხოვს მიშა სააკაშვილის ციხიდან განთავისუფლებას, ასევე ვთხოვდი მას ჩამოვიდეს საქართველოში და იმ ასეულ ათასობით ადამიანის გვერდში გულანთებით დადგეს, ვინც დაზარალდა, ვინც გარდაიცვალა. ეს არის ერთი ინდივიდის, სუბიექტურად დაკავშირებული ინდივიდის პოზიცია და ვერანაირად ვერ იქნება ახმული, როგორც მთლიანად ევროკავშირის თუ ნებისმიერი ჩვენი პარტნიორი ქვეყნის პოზიცია. საბოლოო ჯამში კი სანამ ბრიუსელიდან მიხეილ სააკაშვილის პატიმრობას მისი ერთგული მეგობარი განიცდის, მანამდე რუსთავის მე-12 დაწესებულების პატიმრის ბეც ქართული მართლმსაჯულება გადაწყვეტს.